ქობულეთის რაიონის დაბა ჩაქვში გზის მშენებლობა დასრულდა. ახლა დაგებული გზის საფარის სიგრძე 3 კილომეტრს აღწევს. წლების განმავლობაში დასახლებული მონაკვეთი დაზიანებული იყო, რის გამოც მოსახლეობა შეფერხებით გადაადგილდებოდა. ახლად გაყვანილი გზა დღეს აჭარის მთავრობის თავმჯდომარემ დაათვალიერა. ლევან ვარშალუმიძემ მდინარე ჩაქვის წყალზე მიმდინარე ნაპირსამაგრის სამუშაოებიც მოინახულა. ჯებირის რეაბილიტაციისთვის 170,000 ლარია გამოყოფილი. აღდგენილმა კონსტრუქციებმა მოსახლეობა წყალდიდობით გამოწვეული საფრთხისგან უნდა დაიცვას. სოფელ გორგაძეებში ვიმყოფებოდით, სადაც ბოლო 20 წლის განმავლობაში უფრო მეტიც არაფერი არ გაკეთებულა გზის ინფრასტრუქტურის მხრივ. მართლაც ადგილი სოფელში მისვლა გჭირდებოდა ჩაქვის გადასახვევიდან მინიმუმ 9 საათი დაგჭირდებოდა რომ ასულიყავით და დღევანდელი დღე მართლაც სასიხარულო იმ კუთხით რომ სულ რაღაც 5-6 წუთში უკვე მთელ სოფელს შემოვივლი.